ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასება გამოაქვეყნა საქსტატმა 2026 წლის აპრილში წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით. რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდამ 6,2% შეადგინა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ცნობით 2026 წლის პირველი ოთხი თვის საშუალო მაჩვენებელი 8,3%-ით განისაზღვრა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით ზრდის მიმართულებით მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა შემდეგმა დარგებმა. ეს გახლავთ დამამუშავებელი მრეწველობა, ინფორმაციის და კომუნიკაციის სექტორი, ტრანსპორტი და დასაწყობება, ვაჭრობა და საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობების სექტორი. ქვეყანაში დარეგისტრირდა 6200-მდე ახალი საწარმო, რაც დაახლოებით 7% დაღემატება წინა წლის შესაბამისი პერიოდის მონაცემებს. აქვე აღსანიშნავია, რომ ზრდა მოდის როგორც ინდმეწარმეების, ისე შეპესეების სეგმენტზე, ძირითადად ადგილობრივი მეწარმეების მიმართულებით.